უგალობდი თუფელსა ყოველი ქვეყანაი. ეკლესიური თვალსაზრისით, გალობის უნარი მხოლოდ გონიერი არსებებისთვის, ანგელოზებისა და ადამიანებისთვისაა დამახასიათებელი. გალობა ესაა საშუალება, რომელიც ეხმარება ღვთისადმი თაყვანისცემის გამოხატულებაში. წმინდა წერილში ანგელოზები წარმოდგენილნი არიან კრებულად, რომლებიც უგალობენ ყოვლის შემოქმედს. ისაიას წინასწარმეტყველებიდან ვგებულობთ, თუ როგორ იხილა მან სერაპინი, რომლებიც გარს ერტყმოდნენ ღვთისსაყდარს და გალობდნენ წმიდა არს უფალი საბაოდ. როგორც მეთე მახარებელი გვაუწყებს, თავად უფალმა ჩვენმა იესო ქრისტემ საიდუმლო სერობა ფსალმუნთა გალობით დაასრულა. და გალობაი წართქვეს და განვიდეს მთას ამას ზეთის ხილთასა, რაც იმას ნიშნავს, რომ მაცხოვარ მახალი აღთქმის ეკლესიაში ფსალმუნთა გალობა აკურთხა. ეკლესიის ისტორიიდან ვგებულობთ, რომ პირველი ქრისტიანები მუდმივი დევნის გამო იკრიბებოდნენ აკლდამებში და იქ გალობდნენ ფსალმუნებს წმინდა მოწამეთა და ღირსდათვის პატივის მისაგებად. როგორც წმინდა მამა გრიგოლ ნოსელი გვაუწყებს, ფსალმუნთა წიგნს განსაკუთრებული პატივით ექცეოდნენ და აუცილებლად თვლიდნენ ღვთისმსახურების დროს. მის გარეშეც ცხოვრებისეული სიხარულის თუ ღვთისადმი სასოების გამოსახატავად წმინდა მოციქული იაკობი ქრისტიანებს მოუწოდებდა: მოლხინეთ ვინმე არს, გალობდინ. მაცხოვრის მიერ დაარსებული ეკლესიაზე ზრუნვისას მოციქულები საღვთისმსახურო გალობასაც ქადაგებდნენ. ისინი მოუწოდებდნენ ქრისტიანებს: რაჟამს შეკრბეთ ერთ მამად, კაცად თქვენსა ფსალმუნი აქვს. მოციქულთა დადგენილებაში უკვე დაკანონებულია ღვთისმსახურებაში გალობის აუცილებლობა. ორი საკითხავის შემდეგ და იგალობონ დავითის ფსალმუნები, ხოლო ერთმა ხმამაღლა გაიმეოროს მუხლთა დაბოლოება. ქრისტიანთა დევნის შეწყვეტიდან მოყოლებული ღვთისმსახურება კიდევ უფრო მეტად სადღესასწაულო გახდა, რაც გალობაზეც აისახა. საგანგებოდ დაიწყო გალობელთა განსწავლა. იქმნებოდა ცალკეული გუნდები. საჭირო გახდა გალობის წიგნთა შედგენა, რადგან საგალობელთა რაოდენობა იზრდებოდა და ყველაფრის ზეპირი ცოდნა უკვე შეუძლებელი ხდებოდა. უწინდელი სისადავის ნაცვლად გალობა დახვეწილი და მრავალფეროვანი გახდა, რაც გარკვეულ საფრთხესაც შეიცავდა. სწორედ ამიტომ ამბობდა წმინდა კლიმენტი ალექსანდრიელი: მელოდიები ისე უნდა შევარჩიოთ უვნებობითა და კეთილგრძალულებით გამსჯოლოს ადამიანი. მეოთხე მსოფლიო საეკლესიო კრებაზე საღვთისმსახურო გალობა კანონიკურად დამტკიცდა. აღნიშნული კრების 75 კანონში ვკითხულობთ: რომელნიც ეკლესიაში ლოცვისა და გალობისთვის იკრიბებიან, ნუ შემოიტანენ ისეთ რამეს გალობაში, რაც არ შეეფერება, შეესაბამება ეკლესიას, არამედ დიდი მოგრძალებით იგალობონ ლოცვები და ამას შესწირავდნენ ფარულ საქმეთა მხედველ ღმერთს, რამე თუ ღვთის სიტყვა უბრძანებდა ისრაელის ზეთ: მოშიშ იქმნენით. იმავე დროს ჩამოყალიბდა ეკლესიის დამოკიდებულება მუსიკალური საგრავებისადმი და განწესდა, რომ საეკლესიო მუსიკა არის ვოკალური და ღვთისმსახურებიდან გამორიცხულია მუსიკალური საკრავები. საეკლესიო საგალობლების შემდგენლები იყვნენ ღვთისგან სიბრძნითა და ცხოვრების წესით გამორჩეული ეკლესიის მამები: წმინდა ღვთისმოწამე ეგნატე ღმერთშემოსილი, რომელმაც ანტიფონური გალობა შემოიღო ეკლესიაში; წმინდა კლიმენტი ალექსანდრიელი, მრავალი ჰიმნისა და საგალობლის ავტორი; წმინდა იუსტინე ფილოსოფოსი, ავტორი წიგნისა „მგალობელი“; წმინდა მღვდელმთავარი ათანასე ალექსანდრიელი, რომელმაც შემოიღო საღვთისმსახურო საკითხავების გალობითი წარდგმით კითხვა; წმინდა ეფრემ ასური, ბერძნული სანოტო ნიშნების შემომღები; წმინდა იოანე ოქროპირი, ღირსი რომანოს ტკბილმგალობელი, კონდაკების შემოქმედი; წმინდა იოანე დამასკელი, ეკლესიაში რვახმის, ანუ ყოველდღიური საღვთისმსახურო გალობის ძირითადი კანონის შემომღები. საეკლესიო გალობა დღესაც იმავე მადლმოსილებით ზემოქმედებს ადამიანებზე, როგორც პირველ საუკუნეებში, და კვლავაც გვაერთებს ღმერთთან. აღსანიშნავია,
რომ სალმუნთ მგალობლის სიტყვები უგალობდით უფალსა გალობითა ახლითა, მარად მოქმედია და წმინდა ეკლესია არავის უგრძელოს ახალსაგალობელთა შექმნას. ამ მხრივ ძალიან მდიდარნი ვართ ქართველები. ჯერ მარტო ჩვენს დროში რამდენი ღვთისმსახურიერი საგალობელი თავად ჩვენი ეკლესიის საჯეთყვებელმა სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქმა, უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ შექმნა.